2008 года მე 2010 წლის შემდეგ სამინისტროებს შორის ოფიციალური კავშირი არ ყოფილა. ამ ხნის მანძილზე უამრავი პასუხგაუცემელი კითხვა დაგროვდა. ამ დღეებში ჩემს ქართულ კოლეგასთან ერთად ორივე მხარისათვის საინტერესო საკითხები განვიხილეთ. მინისტრთან შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ პირველი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არნოლოგიის მიმართულებით სომხეთის უნივერსიტეტებთან თანამშრომლობის გააქტიურების პერსპექტივა შევთანხმდით იმ ხრივ რომ ჩვენი სომეხი კოლეგები, სომეხი პროფესორა უფრო აქტიურად ჩაერთვება არმეოლოგიის მიმართულებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ისე როგორც ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორა აქტიურ მონაწილეობას მიიღებს ქართული ენის შემსწავლელი ცენტრის მუშაობაში. ამ სამი დღის მანძილზე განხილული იყო ყველა ის პრობლემები, ყველა ის კნეული საკითხები, რომელიც წლების მანძილზე იყო დაგროვილი საქართველოსა და სომხეთის საგანმანათლებლო სისტემებს შორის. დასახულია მრავალი საინტერესო პროექტი, საინტერესო გეგმა. ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ სომხეთში იხსნება ქართული ენის შემსწავლელი ცენტრი, შოთა რუსთაველის სახელობის ცენტრი.